ჩემი მიზანია ხალხი ეფექტურად ებრძოლოს და კარგად შეიცნოს დღევანდელი პრობლემა. ვიდეოს დასაწყისში აღწერ COVID-19-ის გადამდებობის უნარიანობას და მის მიერ გამოწვეულ დაავადებებს. როცა ინფიცირებული ადამიანი ახველებს საერთოთოვანი გზით, უადვილესად ინფიცირდება მორიგი პიროვნება. შემდეგ, მაგალითად ხელის ჩამორთმევით, ხელის მტევანი ვირუსებით აღსავსეა. ეს არ არის მავნე, მანამ სანამ ხელის მტევანს პიროვნება არ მოისვამს სახეზე. საიდანაც დაავადება ცხვირით, თვალით და პირით ხვდება ორგანიზმში. დაავადება ადვილად ვრცელდება საერთო შეხების წერტილებში, რასაც COVID-19 მის გარშემო განლაგებული პროტეინებით მაგრდება. როცა ის ორგანიზმშია, ის რეცეპტორს ამ პროტეინებით ეპმება და უმიზნოდ მრავლდება. სადაც ის სასუნთქი გზის დაბოლოებებში, ალვეოლებში ხვდება, რომელიც შეკუმშვით, ანუ წნევის ცვლით ჟანგბადის და ნახშირორანგის ცვლილებას ახდენს მის გარშემო მყოფ სისხლძარღვებში, რომელიც შემდეგ მთლიან ორგანიზმში ვრცელდება. ალვეოლები ზიანდება და ივსება. იქნება სუნთქვის პრობლემა. გულმკერდის ტკივილი, ხელება, თავის ტკივილი, კუნთების ტკივილი და სხვა. დაიცავი სოციალური დისტანცირება, ნუ გადადებ დაავადებას. დარჩი სახლში, კარგად დაიგონე ხელები. დარჩი სახლში, გადაარჩინე სისხლე. დარჩი სახლში, დარჩი უსაფრთხო.